ხაშურის მუნიციპალიტეტში მდინარე შოლას კალაპოტის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოებს ხაშურის მელიორაციის სამსახური ახორციელებს. მოხდება მდინარის კალაპოტის გაგანიერება და ხიდების ქვეშ წყლის გამტარიანობის შემოწმება. შეგახსენებთ, რომ გადაუღებელი წვიმების შედეგად მდინარე შოლა რამდენჯერმე ადიდდა და მოსახლეობა დააზარალა. დატბორა საცხოვრებელი სახლები და სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. მდინარის გაწმენდას და კალაპოტის გაგანიერებას ადგილობრივები წლების განმავლობაში ითხოვდნენ. აღნიშნული პრობლემა ჩვენი ეთერით არაერთხელ გაშუქდა. ძალიან კმაყოფილები ვართ, ყველა გახარებულია მთელი ხალხი, რომ საშიშროება აღარ გვექნება დატბორვისა და განადგურებისა. ერთხელაც ერთხელ დაიტბორა აქ და განადგურდა სულ მთელი სამი წელიწადი, საერთოდ არ ვარგოდა დაბლა სართული. სულ მაზუთივით იყო გაშარებული მთელი დაბლა სართული. ეხლა შედარება არ არის, ერთი მეტრა მიწამოთ ხარეში გადა. ამაზე მადრობლები ვართ. და საერთოდ რა საკეთებს ადამიანებმა ის მადრობები უნდა იყოს. იმიტომ რომ ეხლა ესეთი გასაჭირია, რომ ყველას უჭირს, თაროვასაც უჭირს, ჯოს უჭირს, ყველას უჭირს, მაგრამ წყალი რომ მოდიდება, აი იმდენას უკვე ზედმეს გაუშვებს წყალი, რაც მოაკლეს ამიტომ, ხო? ესე შეიძლება აღარ გადმოვიდეს, მოსახლეობას აღარ შეეწუხებს. იქნება მდინარე შოლა, ახლო მომავალში გაიწმინდა აგე ბაზრიდან ზემოთ ეზრის მონაკვეთამდე მთლიანად მიწის კოლექტორი დაიწყო წმენდა ეგივე ტურის შენაკადიდან მოდებს ექსკავატორი ეხლაც მუშაობს სადაც გასატანია მანქანებით გაგვაქვს სადაც ის არის ბერმაზე ვყრით და გაშრება გავასწორებ და აი მოპირკეთებულ მონაკვეთში ჩავსვით პატარა ბოტკატი გავწმინდეთ გაგვაქვს და იწმინდება კიდევა გვირაბიც უნდა გაიწმინდოთ თლიანად ბადრის ტერიტორიაზე და მიდი სამუშაოები რა